მოგესალმებით. დღეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეა. Zustand der Titzlizin, Orientas Schramme, Titzliz Atmais, Chamokalib, das Sachamtsipo Inspektoris Samsachuri. Romelitz Rogurz Mogersenebat, Personal und Monatsemta, dazu ist Inspektoris Apparatis Supleba Monatsulis Armodgens. Chemtis Alian Didipati, Jarum Samsachurs, Ganvitarebis, I am Nishnelovan, Etabse Schemowurti. Sachamtsipo Inspektoris Samsachuris, Wisser Titzeli, Datur Tuli, Rogamots, Obita, das Siachlebit. Romeltagan Mem Holod, Nishnelovan, Molenebse Gava Machuleb, Kuradrebas. Სწორედ ამ ერთი წლის განმავლობაში სამსახურს დაემატა ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ფუნქცია, მოხელეთა მიერ ჩადენილი დანაშაულების გამოძიების უფლებამოსილება, რამაც ჩვენი როლი ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში კიდევ უფრო მეტად გაზარდა. სამსახურმა განსაზღვრა ახალი სტრატეგიული მიმართულებები, სამსახური ჩამოყალიბდა ახალი სტრუქტურით და დაკომპლექტდა კონკურსის საფუძველზე შერჩეული პროფესიონალი კადრებით. Analyse der Putznebuli Politik ist Armartuis Misnichuan Gava Zvieret Analytikuri Mimartuleba. Kutaisa dat Pilishi damat ebit Kaixna Ori Achali Opisi. Kanhorzil das Hamsachuris Rebrandingi da Asebe Sheikhna Samsachuris Achali Webgurdi. Tainerga Tanashaulische Sachem Shetrobine Bebis Mirebis Otstaut Saatianitz Helichazi. Romlis საშუალებითაც საგამოძიებო უფლებამოსილების ამოქმედების დღიდან 2019 წლის 1 ნოემბრიდან დღემდე ჩვენ უწყვეტ რეჟიმში ვიღებთ შეტყობინებებს შესაძლო დანაშაულის შესახებ. ჩვენ გამოძიება დავიწყეთ 162 სისხლის სამართლის საქმეზე და ჩავატარეთ 2000-ზე მეტი საგამოძიებო და საპროცესო მოქმედება. ბოლო ერთი წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი სიახლეები ჰქონდა ასევე პერსონალურ მონაცემთა დაცვის მიმართულებით. Სამსახურმა საქართველოს პარლამენტს წარუდგინა ახალი კანონპროექტი Personal მონაცემთა დაცვის შესახებ, რომლის მიღება ჩვენს კანონმდებლობას დაახლოებს ევროპულ სტანდარტებთან და მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს საქართველოში პირადი ცხოვრების დაცვასა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის მდგომარეობას. Საქართველომ პირველად უმასპინძლა ევროპის მონაცემთა დაცვის საზედამხედველო ორგანოების საგაზაფხულო კონფერენციას, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთი მაღალი დონის ევროპულ ფორუმს პერსონალურ მონაცემთა დაცვის საკითხებში. Ახალგაზრდების განვითარებისა და ცნობიერების ამაღლების ხელშეწყობის მიზნით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა დაიწყო მასშტაბური პროექტი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩები, რომლის ფარგლებში სხვადასხვა რეგიონიდან შერჩეული 20 სტუდენტი აქტიურად ჩაერთვება სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიერ ინიცირებულ პროექტებში. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა 1000-ზე მეტ დაინტერესებულ პირს უსასყიდლოდ ჩაუტარდა ტრენინგები, რომელთა შორის იყვნენ როგორც საჯარო, ასევე კერძო სტრუქტურის წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა შეამოწმა პერსონალურ მონაცემთა დამუშავების კანონიერების 500-ზე მეტი შემთხვევა და კონსულტაცია გაუწია 3000-ზე მეტ პირს აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. Მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ორგანოს, საერთაშორისო ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელმაც წვლილი შეიტანეს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ინსტიტუციური ჩამოყალიბების პროცესში. Ასევე განსაკუთრებული მადლიერება მინდა გამოვხატო სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თითოეული თანამშრომლის მიმართ ამ ერთი წლის განმავლობაში გაწეული დაუღალავი ეფექტიანი და ნაყოფიერი საქმიანობისათვის. Მე კი იმედს ვიტოვებ, რომ ყოველწლიურად საინტერესო სიახლეებითა და წარმატებული ისტორიებით დაგიბრუნდებით.